მოგესალმებით, მიმოხილვაში ბრუნდებათ ახალი მიმებით. წინა კვირას დავწერთ სამი მასალა, რომის გამოყენებითაც უნდა შეგექმნათ ძალიან საინტერესო სახაისო და რაც ყველაზე მთავარია, ორიგინალური მიმები. Რა თქმა უნდა, ყველა მიმი თავისებურად სახაისო და საინტერესო იყო, მაგრამ გამოვარჩიე სამი ყველაზე განსაკუთრებული მიმი. Პირველი მიმი ვიკაგელაშვილს ეკუთვნის და როგორც ჩანს, ისიც თითქმის ყოველივე ჩვენგანივით სულ მოუთმენლად ელოდება წელის პასუხებს. Მეორე მიმი ეკუთვნის ელენე შუბითიძეს. Მესამე მიმი მარიამ ჯანაძესია და მას სავსებით ვეთანხმები. იმედი მაქვს ვიხალისეთ ამ მიმებით, გადაცემის დასრულებისთანავე დავდებთ ახალ სამიმე მასალას. შეგეძებათ რომ გააკეთოთ მიმები, გამოგიგზავნოთ ჩვენს Facebook გვერდზე და შემდეგ უკვე იხილავთ თქვენს მიმს გადაცემაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.